მიუგო მოსემ და უთხრა: არ დამიჯერებენ, არ შეისმენენ ჩემ სიტყვას. რომ ითხრან არ გამოგცხადებიაო უფალი? უთხრა უფალმა: რა გიჭირავს ხელში? მიუგო: კვერთხი. უთხრა: მიწაზე დააგდე. დააგდო მიწაზე და გველად იქცა და გაერიდა მას მოსე. უთხრა უფალმა მოსეს: გაიწოდე ხელი და კუძე მოკიდე. გაიწოდა ხელი და მოკიდა და ისევ კვერთხად იქცა მის ხელში. ამით დაგიჯერებენ, რომ გამოგეცხადა უფალი, მათი მამაპაპის ღმერთი, აბრაამის ღმერთი, ისააკის ღმერთი, იაკობის ღმერთი. კვლავ უთხრა მას უფალმა: უბეში ჩაიყავი ხელი. მანაც ჩაიყო უბეში ხელი. უკან გამოიღო და აჰა ხედავს, თოვლივით გასთეთრებია კეთრისგან ხელი. უთხრა: ისევ ჩაიყავი ხელი უბეში. ისევ ჩაიყო ხელი უბეში. უკან გამოიღო უბიდან და აჰა ხედავს, ხორცისფერი დაბრუნებია ხელს. თუ არ დაგიჯერეს და არ გერწმუნენ პირველ სასწაულზე, ამ მეორე სასწაულზე მაინც გერწმუნებიან. თუ ამ ორ სასწაულზეც არ გერწმუნენ და არ შეისმინე შენი სიტყვა, ამოიღე წყალი ნილოსიდან და ხმელეთზე დაღვარე. წყალი, რომელსაც ნილოსიდან ამოიღებ, სისხლად იქცევა ხმელეთზე. უთხრა მოსემ უფალს: გევედრები უფალო, ჭევრმეტყველი კაცი არ ყოფილვარ არც გუშინ, არც გუშინ წინ და არც მას მერე. რაც ლაპარაკი დამიწყე შენს მორჩილს. ბაგე მძიმე და ენა მძიმე ვარ. უთხრა უფალმა: ვინ მისცა ბაგი ადამიანს? ვინ ბადებს მუნჯს ან ყრუს, თვალხილულს ან ბრმას, თუ არა მე, უფალი? ახლა წადი და მე ვიქნები შენს ბაგესთან. გასწავლი რა უნდა თქვა. უთხრა მოსემ: გევედრები უფალო, სხვა ვინმე გააგზავნე. განურისხდა უფალი მოსეს და უთხრა: განა შენი ძმა არ არის, ლევიანი აარონი? ვიცი რომ ლაპარაკით ისი ლაპარაკებს. აჰა მზად არის იგი შენ შესახვედრად და გინახავს და გულით გაიხარებს. ელაპარაკე და ბაგეში ჩაუდე სიტყვები. მე ვიქნები შენს ბაგესთან და მის ბაგესთან. გასწავლით რა უნდა გააკეთოთ. ისი ლაპარაკებს ხალხთან შენს ნაცვლად. ის იქნება შენთვის ბაგე, ხოლო შენ ღმერთი იქნები მისთვის. ხელში გეჭიროს ეგ კვერთხი, რომლითაც სასწაულებს მოახდენ. წავიდა მოსე და დაბრუნდა ითროსთან, თავის სიმამთან და უთხრა: წავალ დაბრუნდები ჩემს ძმებთან ეგვიპტეში. ნახავ ცოცხლები არიან თუ არა. უთხრა ითრომ მოსეს: მშვიდობით იარე. უთხრა უფალმა მოსეს მიდიანში: წადი დაბრუნდი ეგვიპტეში, რადგან ყველანი დაიხოცნენ, ვინც მოკლას გიპირებდა. შესხა მოსემ სახედრებზე თავისი ცოლი და შვილები და წავიდა ეგვიპტის ქვეყანაში. ხელში დაიჭირა მოსემ ღვთიური კვერთხი. უთხრა უფალმა მოსეს: ახლა მიდიხარ და იცოდე, როცა დაბრუნდები ეგვიპტეში, ფარაონის წინაშე მოახდენ ყველა სასწაულს, რომელიც ხელში ჩაგიდევი. გულს გავუსასტიკებ ფარაონს და არ გაუშვებს ხალხს. უთხარი ფარაონს: ასე ამბობს თქო უფალი: ჩემი პირმშო შვილია ისრაელი. გეუბნება გაუშვიო ჩემი შვილი, რათა თაყვანი მცეს. თუ არ გაუშვებ, მოგიკლავ შვილს, შენს პირმშოს. გზაზე ღამეს რომ ათევდნენ, დაუხვდა მას უფალი და მოკლა დაუპირა. აიღო ციფორამ კაჟი და ჩუჩა წააჭრა შვილს. ფეხებთან დაუგდო და თქვა: სისხლის სიძე ხარ ჩემი. გაეცალა მას უფალი. მაშინ თქვა ციფორამ: სისხლის სიძე, წინა დაცვეთით. უთხრა უფალმა აარონს: წადი, შეეგებე უდაბნოში მოსეს. წავიდა და შეხვდა მას ღვთის მთასთან და აკოცა. ამცნო მოსემ აარონს ყოველი სიტყვა უფლისა, რომელმაც გამოგზავნა იგი, და ყველა სასწაული, რომლის აღსრულებაც უბრძანა. წავიდნენ მოსე და აარონი და შეკრიბეს ისრაელიანთა უხუცესები. თქვა აარონმა ყოველი სიტყვა, რაც უფალმა უთხრა მოსეს, და მოახდინა მოსემ სასწაულები ხალხის თვალწინ. დაიჯერა ხალხმა და ირწმუნა, რომ მოხედა უფალმა ისრაელიანებს და დაინახა მათი ჩაგვრა. მუხლი მოიყარეს და თაყვანისცეს.